Tilos perzaruli ahmis sașule bar kunda maqurebes, amito iqo chamoxsuli ekspozitsiidan. Da didi khis gamalobashi do satsavshi. Ეს სტილო გაიწმინდა, მიახლოებით 2-3 კვირა დაგვჭირდა ამაზე მუშაობა, ორი თანამშრომელი მუშაობდა, იმიტომ რომ ლაკი იყო საკმაოდ ისე თქვას გამაგრებული და რთულად მოსახსნელი, გასაწმენდი, მაგრამ ხედავთ შედეგი არის ძალიან კარგი და ეხლა უკვე ალბათ აბრუნდება ექსპედიციაში. ეს ეს